Donald Trump's განცხადებით პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში სკოლებში კრიტიკული რასის თეორიას და ტრანსგენდერობის სიგიჟის სახალისებას აკრძალავს. Როგორც ჩრდილოეთ კაროლინაში, მხარდამჭერებთან სიტყვით გამოსვლის დროს პრეზიდენტობის რესპუბლიკელმა კანდიდატმა აღნიშნა. Ტოქსიკურ გენდერულ იდეოლოგიას დაასრულებს, ვინაიდან ღმერთმა ორი გენდერი, მამაკაცი და ქალი შექმნა. Donald Trump-მა ასევე განაცხადა, რომ პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში არასრულწლოვნებისთვის სქესის შესვლის ოპერაციას ყველა შტატში აკრძალავს. პირველივე დღეს ხელს მოვაძე აღმასრულებელ ბრძანებას, რომლითაც სკოლებს აეგრძანებათ კრიტიკული რასის თეორიისა და ტრანსგენდერობის შესახებ სიგიჟის სახალისება. Მე მივიღებ ისტორიულ ზომას, რათა დავამარცხო გენდერის იდეოლოგიის ტოქსიკური საწამლავი და კიდევ ერთხელ დავადასტუროთ, რომ ღმერთმა შექმნა ორი გენდერი, კაცი და ქალი. კაცებს არ დავუშვებ ქალების სპორტში. ხელს მოვაძე კანონს, რომელიც 50-ვე შტატში აკრძალავს ბავშვების სქესობრივ დასახიჩრებას. ჩვენ ამაყად მიულოცავთ ერთმანეთს შობის დღესასწაულს.